dialogis cultura, ცხოვრებასა და ლიტერატურაში. Რატომ ვეღარ უსმენთ ერთმანეთს და რატომ ძლავრობ სიძულის ენა, დიალოგი როგორც კომუნიკაციის ფორმა, სტუდიის სტუმარი გახლავთ ფილოლოგიის დოქტორი, პროფესორი საბა მეტრეველი. Დილობშვიდობის ბატონ საბა, მადლობა მოგახსენებთ მოგზანებისათვის. Წეგან სტუმართან ერთად საუბრობდით დასვენების კულტურის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია იგი ადამიანის ცხოვრებაში და საკმაოდ მნიშვნელოვანია დიალოგის კულტურაც, ხო? რატომ ვეღარ უსმენთ ერთმანეთს და ზოგადად როგორი როლი აქვს მას ჩვენს ცხოვრებაში და ლიტერატურაში. Პირველ რიგში, აი ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში რომ შეხედავთ საუბრობთ რაღაცის ირგვლივ, ხო? დე. რას გულისხმობს საუბარი? უპირველეს ყოვლისა მოსმენას და გაგებას. ჩვენ საუბრობთ ნიშნავს ჩვენ ვუსმენთ და ვუგებთ ერთმანეთს. თუ ეს ორი უმთავრესი მომენტი მას არ ახლავს, ისე გამოდის ან მონოლოგი და თანაც დღევანდელ ცხოვრებაში ყველა ადამიანი ხო დარწმუნებულია, რომ აქვს აბსოლუტური სიმართლე და მისი ასრი არის შეუვალი და იქ შეკითხვის დასმა ასრს კარგავს. და დიალოგი აგრეთვე, ანუ საუბარი გულისხმობს ყველაზე მთავარს, რომელიც გვაკლია ცხოვრებაშიც, პირად ურთიერთობებშიც, ეს არის ფიქრი. ჩვენ საუბარში ამ დიალოგში ახლა და აქ ფიქრში დაბადებული აზრით უნდა მივიდეთ ერთმანეთამდე და უნდა გქონდეს განწყობა, ანუ შინაგანი მზაობა იმისა, რომ საუბარში დაიბადოს ჭეშმარიტები. საბა, ესე რომ ავიღოთ დიალოგის განმარტება, როცა ორი ადამიანი საუბრობს, მაგრამ ძალიან ხშირად და დღეს ჩვენ ამის მომსწრენი ვართ ხოლმე, შესაძლოა ორი ადამიანი საუბრობდეს, მაგრამ ეს არ იყოს დიალოგი. აი, დიალოგის ზუსტი განმარტება რა არის? სადაც თქვენ უკვე ფაქტობრივად თქვით და კარგად კიდევ რა თქმა უნდა, ჩვენ როცა ორი ადამიანი ერთმანეთს უსმენს, მაგრამ ვერ უსმენს, არ ესმით ერთმანეთს. აქ შემოდის ძალიან ბევრი ისეთი ფაქტორი, რომლებიც მოიტანა თანამედროვე მწვავედ მედიაზირებულმა სამყარომ. ჩვენ ხომ ცხოვრობთ პირველ რიგში კულტურული დეკადანსის სამყაროში, ერთი, და მეორე ის სივრცე, ის დრო, რომელიც ჩვენთან დაგხვდება, არის დაკარგული სიკეთისა და სიყვარულის დრო. აი ასეთი მოცემულობა როცა არის, ადამიანებს აქვთ დაკარგული ერთმანეთის მიმართ ნდობა. ორი ადამიანი ერთმანეთს ესაუბრება, მაგრამ ერთმანეთის არ შერად. ჯერ კიდევ როდის ამბობდა ილია ჭავჭავაძე, ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს ავედრებდა ამ სიტყვებით: მოჰმადლე ქართველს ქართლის ნდობა და სიყვარული. აი ეს ნდობა, დიდი ხანი ერთმანეთის ნდობა ჩვენ გვაქვს დაკარგული. დიალოგის კულტურაში და ზოგადად დიალოგის დროს ჩვენ თუ ერთმანეთისგან გავმიჯნავთ დიალოგსა და პაექრობას, ანუ კამათს, კამათი სხვა რამეა. ყველა ადამიანი, რომელიც დიალოგისთვის მზად არის, შეიძლება კამათისთვის მზად არ იყოს, იმიტომ რომ კამათის დროს ურთიერთდაპირისპირებული ცნებები, ტენდენციები, იდეები ეჯახება ერთმანეთს და სხვა შორის, როგორც კამათის ხელოვნება, ანუ ერისტიკის ხელოვნება, ისე დიალოგის კულტურა მოითხოვს გარკვეულ გამოცდილებასაც. ახლა განსაკუთრებით რთულია პირდაპირ ეთერში და განსაკუთრებით რთულია თქვენთვის, ანუ ჟურნალისტებისთვის, მესულვეუბნების ჟურნალისტებს. თუ თქვენ შეძლებთ პირდაპირ ეთერში, როცა არის განათება, როცა მუშაობს კამერა და ეს ყველაფერი ფსიქიკაზე აისახება რა, აი მიუხედავად ამ რთული სიტუაციისა, თუ შენ შეძლებ ბუნებრივ ფიქრს ჩათვალე, რომ მაღალი კლასის ჟურნალისტი ხარ. მაგრამ რასაც თქვენ მეკითხებით, რა ართულებს დიალოგს? ჯერ ერთი ნებისმიერი მეტყველება და მათ შორის დიალოგური მეტყველება წარმოაჩენს ადამიანის შინაგან კულტურას და უფრო მეტიც, როგორც საუბრობ და რასაც საუბრობ ის ხარ. ანუ შენი მთელი ფსიქოსომატური სამყარო,
მთელი შენი შინაგანი კოკასაში გარაცად გას იგივე წარმოდინდებისო არა ყველაფერი გამოჩნდება დიალოგის დროს და ჩვენ ხომ ამ სამყარო ციფრულმა ტექნოლოგიებმა ანუ ტექნოკრატიამ წაგვართვა საკუთარ თავთან დიალოგის დრო ყველაფრისთვის ვიცლით გარდა უკუ მიმართული მზერისა რომ ელაპარაკო შენს თავს სამყაროსთან დიალოგი უნდა დაიწყოს საკუთარ თავთან დიალოგით რატომ საკუთარ თავთან დიალოგში პირველი მართავ შენს ემოციებს და კორექციას უკეთებ ქცევას ამიტომ თუ ადამიანი გაექცევა საკუთარ თავს და როგორც ყველაფერი გვიწყობს ხელს ჩვენ დღეს რომ როგორმე გავექცეთ საკუთარ არ განმარტოვდეთ რატომ იცით ჩვენ არა გვაქვს შეკითხებზე პასუხი და ჩვენ ამიტომ გვეშინია საკუთარ თავთან მარტო და უსვათ კითხვები და შემდგომ ეს პასუხები მოუძებნოთ სწორედ საკუთარ თავში ეს საკმაოდ რთულია და გარკვეულწილად კი შეშთანაც არის დაკავშირებული მაგრამ აი იმას რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ ძალიან რთულია რა თქმა უნდა რომ რამდენ ადამიანს ვიცნობთ ჩვენ რომლებმაც დაკარგეს სურვილი უბრალოდ უყურონ ტელევიზორს და აი განერიდონ რას ვარიდებთ ჩვენ თავს უპირველეს ყოვლისა სიცრუის იმნი აღვარს და იმ სიძულვილის დისკურს რომელიც სამწუხაროდ იმ ცისფერი ეკრანებიდან მოედინება და ჩვენი თაობა რა მაგალითს ხედავს იცით ეგრეთ წოდებული ტოკშოუები რომ მიმართება რა ან და შეიკრიბებიან ადამიანები ქართველები დასხდებიან და უკიდურესი სიტყვებით ლანძღავენ ერთმანეთს დაუნდობლობა სისასტიკე აბა წარმოიდგინე როგორია ეძახო მტერი მოღალატე აგენტი ყველაფერი აკადრო ადამიანს ხო და ეს ჩვენ ხომ გავიარეთ ისტორიულად განსაკუთრებით მე-20 საუკუნის 20-იანი წლებიდან როცა მოვიდა ბოლშევიკური იდეოლოგია რა საბა დიალოგი ასე გულისხმობს რა თქმა უნდა თქვენ ამაზე საუბრობდით და ერთ-ერთი პასაჟი ეს იყო კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ამის მოსმენის კულტურას რაც დღეს ასე გვიჭირს ყველას საჯაროდ თუ პირადად და მათ შორის საკუთარ თავთანაც. მოსმენის კულტურა ეს ყოველშორის ძალიან ხშირად პატრიარქი ამახვილებს ხოლმე ყურა დღება თვითონ არის ამის მაგალითი. მოსმენის კულტურა რატომ გვიჭირს? რა არის? რომ აი არ შეგვიძლია უსმენო და სულ მე უნდა ვთქვა, მე უფრო მართალი ვარ და მე უნდა ვილაპარაკო. ბევრი ფაქტორი განაპირობებს ამას, უპირველეს ყოვლისა აღს და ოჯახში და სკოლაში. მე ადამიანი რომ ყალიბდება გარემო ხომ ასე აისახება რა. და ამ ჩამოყალიბების ძალიან რთულ პროცესში, ანუ პიროვნებად, ანუ ინდივიდად რომ უნდა შედგეს ის და პიროვნული ავტონომია ჩამოყალიბდეს, ის პიროვნული პერსონალური მაგალითები ირგვლივ და ის გარემო, რომელზეც მე ვსაუბრობ, აისახება ბავშვებსაც და აბა ჩვენ უფროსებიც კი როგორ ხმამაღლა ველაპარაკებით ერთმანეთს დუმილის ესთეტიკა, აი სამყაროს სიჩუმესაც ვეღარ უსმენთ ხომ და ჩვენ ამ ხმაურით, ამ ბოლომდე აწეული ტელევიზორებით, ბოლომდე მუსიკა რომელიც და ის ხო ფაქტობრივად ანტიმუსიკა არა, რაღაცა ეს ყველაფერი არის გაქცევა საკუთარი თავიდან და ცხოვრებიდან. მე ისე არ მინდა ჩვენი საუბარი გაგრძელდეს, რომ აი ლიტერატურას არ შევეხოთ. თქვენ სახიობი ხართ და ძალიან კარგად იცით, რომ აი დიალოგზე ფაქტობრივად პიესა რა არის? შედგება დიალოგებისა და მონოლოგებისგან, არა? მისი უმთავრესი ღერძი ეს არის. მაგრამ აი როდესაც სიტყვაში ცოცხლდება იდეა, დროის სული, არა? აი მაგალითისთვის გალაქტიონი დასვამ შეკითხვას და როგორი პარადოქსულია თითქოს მკითხველთან ურთიერთობაში და ისეთი ფორმაში არჩია. გინახავთ თქვენ ფერი დაბინდულ ქლიავის. უცბად რომ დაგაგნებს და ვერც დაიბნები და ვერ მიხვდები რა შვაშია და პასუხი რომ მოსდევს, ეს ჩემი სამშობლოს მთებია. აი ასეთი განცდა სიტყვის, ესე იგი სიტყვა ხომ არის ესთეტიკური ფაქტორი თავისუფლებისა რა. აი ერთი კონკრეტული მაგალითი მინდა მოვიყვანო. ჩვენ ისეთი ბეტკრული ქვეყნის და ერიშვილები ვართ, რომ ადამიანი რომელმაც შექმნა ქართული აზრი, ქართული სულის კულტურის მწერვალი, რუსთაველის ბიოგრაფია ხომ არ ვიცით არა? თორემ დარწმუნებული ვარ მისი ბიოგრაფიური დეტალები ჩვენთვის ცნობილი რომ იყოს რუსთაველი ახლა წმინდანად იქნებოდა შერაცხილი. ირაკლი აბაშიძე დაწერს ლექს
dialoguri formit, da, mas surs, ჯერეთი ქმნის რა თქმა უნდა ახალ ემოციურ სინამდვილეს და იწყებს აპელაციას წარსულთან, მარადიულ ღირებულებებთან და რუსთაველს ეკითხება რა არის შენი საქართველოდან გაძევების თუ გადმოხვეწის აქედან წასვლის მიზეზი. Ახლა წარმოიდგინეთ სიფრტყე არა ამ ხელა პერსონის პირისპირ დგას ასევე დიდი პოეტი. Da როგორ უნდა ელაპარაკოს მას და მეორე რა პასუხები უნდა მიიღოს რუსთაველისგან. Თანაც ამ ლექსის მიხედვით ირაკლი აბაშიძე ჩამოთვლის იმ ყველა ჭირსა და უბედურებას, რომელიც ქართველ ადამიანს თან სდევს ისტორიულად. Ჩვენ ხომ ძალიან ცნობილია რა ბოროტი შედის კეთილში. Და იმას ანგრევს ყოველთვის არა. Ამიტომ ჩამოუთვლის რა შეიძლება იყოს შური ღალატი თუ ასე შემდეგ და აი მოკლედ გეტყვით ახლა ამ ლექსს და როგორ არის დალაგებული ეს დიალოგი და ამ დიალოგში როგორ ცოცხლდება რეალობა, როგორ ჭეშმარიტება. ირაკლი აბაშიძე ეკითხება რუსთაველს. Რამ გადმოგხვეწა ამ წველ ალმურში? Რამ აკიყარა მესხეთს კარავი? ტრობა რად ვინმე ყავდა მამულში? რუსთაველის ხმა. Არა. არავინ. Მას იქნებ შურმა. Შენ გვარ მოყმეთა შურს არ ძალუძდა შუქი შეეცნო. შურს. შურ შეეცლო შენი მოყმეთა. რუსთაველის ხმა. შურს. არ შეეცნო. იქნებ ღალატმა. დაუნდობელმა ღალატმა. Შავმა და მუხანათმა გდევნა, გაწამა, შორს გადმოგდევნა. რუსთაველის ხმა. არა ღალატმა. Მას ცბიერება, ჭირმა, რომელსაც ყოველი ძაგს ძლიერება, რაც ძლევს თვით გმირის გულს და ღონესაც. რუსთაველის ხმა. Არც ცბიერება. Მას სიძულვილმა, უსინანულოდ, მოთხრის მოსპობის აღგვის წურვილმა, მას სიძულვილმა, ვაი მამულო, რუსთაველის ხმა. Არც სიძულვილმა. ამოწურა ფაქტობრივად ხომ ირაკლი აბაშიძემ რაღა კითხოს და ფინალში პასუხი ხომ უნდა მიიღოს. Მას რამ? Შენს ფრენას ფრთა რამ მოკვეცა? Რა წვამ აშკარამ, რა წვამ ფარულმა, რამ დაგამარცხა, რამ გადმოგხვეწა? რუსთაველის ხმა. რამ? სიყვარულმა. ახლა ამასეთი დებული რა შეიძლება იყოს? ანუ დიალოგში მიიღო პასუხი იმაზე, რაც მხოლოდ შენი, ანუ დიდი პოეტის ირაკლი აბაშიძის პერსონალური პრობლემა კი არა, მთელი ერის პრობლემა რომ არის და აი ამ სიტყვის სიმძაფრით და სიმკვეთრით თქვა ის, რომ ყველაფერი იწყება სიტყვით და მთავრდება სიტყვით და ბოლოს დიალოგი, როგორც მხოლოდ კომუნიკაციის კი არა, არსებობის ფორმა, განსაზღვრავს ადამიანს. Უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა ესეთი მრავლის მოძველი ანალიზისთვის. ფილოლოგიის დოქტორი, პროფესორი საბა მეტრეველი დიალოგის კულტურაზე, დიალოგის მნიშვნელობაზე ვისაუბრებოდა.